1906 წელი. საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობის მოთხოვნით შეკრებილი ქართული სამღვდელოება რუსეთის საიმპერატორო კარის დავალებით კაზაკთა ჯგუფმა მათრახებით დაარბია. ავტოკეფალიისათვის ბრძოლას სათავეში ეპისკოპოსი კირიონი, ეპისკოპოსი ლეონიდე და არქიმანდრიტი ამბროსი ხელაია უდგანან. დაშინების მიუხედავად, სასულიერო პირთა საიდუმლო შეხვედრები არ წყდება. ერთხელ ისიც კითხვეს, ნეტავის საზოგადო საქმეს ეშველოს რამე. და ჩვენ ვითომ სულაც არ ყოფილვართ ამ ქვეყანაზედო. სწორედ ასეთი განწყობით დაიწყო ბრძოლა თავისუფლებისათვის. რუსეთის იმპერია თავის მოწინააღმდეგეების მიმართ იყო ძალზე ულმობელი და თაობები შეეწირა ამ წმინდა საქმეს. შეწირული თაობების დაწყებულ ბრძოლას მაშინ საქართველოში მხოლოდ რამდენიმე ადამიანი აგრძელებდა. ეროვნული ცნობიერება თითქმის დავიწყებას იყო მიცემული. სასულიერო პირთა საზოგადოებრივი საქმიანობა მეფის რუსეთის დიდ უკმაყოფილებას იწვევდა. რუსი ეგზარქოსები კი ქართულ სამღვდელოებას სასტიკად ავიწროვებდნენ. რუსეთის ხელისუფლების საეკლესიო პოლიტიკა მიმართული იყო იქით, რომ ეკლესია როგორც დამოუკიდებელი ორგანიზაცია საქართველოში აღარ ყოფილიყო, ის დაქვემდებარებოდა უშუალოდ რუსეთის სინოდს და სინოდის მიერ დანიშნულ ეგზარქოსს წარემართა საქართველოს საეკლესიო საქმეები. კაცის სიცოცხლეში სამი შესანიშნავი ხანაა: დაბადება, ცხოვრება და სიკვდილი. პირველს უნებლიეთ ორივე მოსდევს. ეს სიტყვები პატრიარქ კირიონს ეკუთვნის. მისი ცხოვრება კი უბრალოდ ყოველდღიურ ბრძოლაში გაήλია. დავით კლდიაშვილი იხსენებდა: კიევის სასულიერო აკადემიაში სწავლის დროს მისი ოთახიდან სულ ჩხუბისხმა გამოდიოდაო. თურმე რუს სტუდენტებს ქართული კულტურისა და ისტორიის შესახებ ესაუბრებოდა. მათ კი ახალგაზრდა გიორგი საზაგლიშვილის არ ჯეროდათ. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ პედაგოგიურ მოღვაწეობა შეუდგა და საქართველოს მთიანეთში საკუთარი სახსრებით 19 სკოლა დააარსა. არ დარჩა არც ერთი საგანიო, იგონებს მისი თანამედროვე პედაგოგი გვარად ნატროშვილი, რომ კირიონს არ ესწავლებინოსო. იგი მთელის გულმოდგინებით, სულითა და გულით დებდა თავს იმისათვის, რომ სტუდენტისათვის ესა თუ ის საგანი შეეყვარებინაო. ფაქტობრივად, ყველა საგანში მას ჰქონდა საკმაო ცოდნა და იგი ამ მიმართებით ძალიან კომპეტენტური პიროვნება გახლდათ. ცოლშვილის გარდაცვალების შემდეგ გიორგი საზაგლიშვილი ბერად აღიკვეცა. შემდეგ ეპისკოპოსად აკურთხეს და ალავერდის ეპარქია ჩააბარეს. იქ მოღვაწეობის დროს შეისწავლა და გადაარჩინა უამრავი უნიკალური ქართული ხელნაწერი. შემდეგ კი საეკლესიო მუზეუმს გადასცა. კირიონის ეს ეროვნული მიმართულება რუსი ეგზარქოსებისათვის შეუმჩნეველი არ დარჩენილა. მას ხშირად უცვლიდნენ ეპარქიებს და ძალიან მნიშვნელოვანი და საგულისხმა ის, რომ სადაც კი კირიონი ჩადიოდა, ფაქტობრივად ძალიან მედგრად მკვიდრდებოდა და ყველას აყვარებდა თავს თავისი მაღალსულიერებითა და სიყვარულით. და იგი აღსანიშნავია, რომ აფხაზეთში ღვთაემთავრული მოღვაწეობის პერიოდში განუმარტავდა ადგილობრივ მრევლს, რომ რუსეთის ფრთის ქვეშ ყოფნა ფაქტობრივად ეს იყო საწინდარი მათი გაქრობისა. დამოუკიდებლობის იდეა ნელ-ნელა უფრო ძლიერდებოდა. ეპისკოპოსები კირიონი და ლეონიდე საქართველოს ეკლესიის ისტორიის შესახებ პუბლიკაციებს აქვეყნებდნენ. თუმცა მათ მიერ თავისუფლად ნათქვამი თითოეული სიტყვა რუსის სასულიერო პირების გაღიზიანებას იწვევდა. ჯერ კიდევ მესამე კურსის სტუდენტი იყო, როდესაც ცხოვრება უფალს დაუკავშირა და მონაზნობის მძიმე ჯვარი იტვირთა. ბერი ლეონიდე მისიონერულ მოღვაწეობას შეუდგა. სწორედ მისი დამსახურებით შეინარჩუნეს მშობლიური ენა და სარწმუნოება ჰერეთში მცხოვრებმა ქართველებმა. მისი ბიძა წმინდა ალექსანდრე ოქროპირიძე ილია ჭავჭავაძის სულიერი მოძღვარი იყო. სწორედ ბიძის მეშვეობით დაუმეგობრდა ეროვნული მოძრაობის წევრებს და თავადაც ცხოვრება თავისუფლების ოცნებით დაიწყო. ცხოვრობ მხოლოდ იმიტომ, რომ შევძინო და რაიმე შევმატო ჩემ სათაყვანებელ სამშობლოს. ეს იყო და არის ჩემი სუნთქვა. ეს სიტყვები ერთხელ ქადაგებისას წარმოთქვა და მას შემდეგ არჩეული მრწამსისთვის არასდროს უღალატია.
მაღალ ათონში მოღვაწე მოძღვარი მამა ბესარიონი თურმე ისე გადაგებდა მის როაზე მთელი აფხაზეთიდან დადიოდნენ. მეუღლის გარდაცვალების შემდეგ ბერა დაღიკვეცა. სახელად ამბროსი დაარქვეს. რამდენიმე წლის შემდეგ კი არქიმანდრიტად აკურთხეს. აქტიურად იბრძოდა საქართველოში რუსიფიკატორული პოლიტიკის წინააღმდეგ. ამ საკითხთან დაკავშირებით გაზეთებში პუბლიკაციებს აქვეყნებდა. წარმოიდგინეთ, ამ მიუხედავად ამ აშკარა საფრთხისა, სიცოცხლისთვის საფრთხისა, ეს ხალხი მაინც აგრძელებდა ამას. ანუ ის მრწამსი, რაც მათ გააჩნდათ, იმისთვის არასდროს არ უღალატიათ. ძნელია ესეთ არეულ დროში ცხოვრობდე. ქართულ სასულიერო პირთა წინააღმდეგ რუსმა ეგზარქოსებმა დაუნდობელი ბრძოლა გამოაცხადეს. საქართველოში მოღვაწე რუსმა დეკანოზმა ივანე ვოსტორგოვმა ერთხელ ისიც თქვა: კირიოს ჩავახჩობდა მთელ საქართველოს სისხლით მოუწყაო. თუმცა ქართული ეკლესიის დამოუკიდებლობის იდეას რუსებთან ერთად რამდენიმე ქართველი სასულიერო პირიც ეწინააღმდეგებოდა. ეს ნათლად პეტერბურგში გამართულ სინოდის ხდომაზე დადასტურდა. ერთი გადაგვარებული რენეგატი ქართველი ეპისკოპოსი დიმიტრი აბაშიძე გამოვიდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის წინააღმდეგ და მან მიმართა რუსეთის სინოდის წევრებს, ეკლესიის სინოდის წევრებს, რომ დაიჭირეთ ეპისკოპოსი კირიონი და ლეონიდე და საქართველოში ავტოკეფალი აღარავის არ გაახსენდება. და თითქოს ეს გახდა იმის ბიძგის მიმცემი, რომ ეპისკოპოს კირიონს, ლეონიდეს, ამბროსის და სხვა ავტოკეფალისტებს თავს დაატყდა რუსეთის საერო და სასულიერო ხელისუფლების რისხვა. რუსეთის რისხვა თავისუფლებისათვის მებრძოლის სამივე სასულიერო პირისათვის მტკივნეული აღმოჩნდა. თბილისში ეგზარქოს ნიკოლის მკვლელობა ეპისკოპოს კირიონსა და არქიმანდრიტ ამბროსი ხელაიას დაბრალდა. თუმცა მონასტრის საზმოს წევრები ამტკიცებდნენ, რომ იმ დროს, როდესაც ეგზარქოსი მოკლეს, კირიონი ტაძარში წირვას აღავლენდა. მიუხედავად ამისა, ორივე სასულიერო პირი გადაასახლეს, ხოლო გურია ოდიშის ეპისკოპოს ლეონიდეს ეპარქიის დატოვების უფლება არ მისცეს და მასზე კაცრი კონტროლი დააწესეს. ესენი იყო თავდადებულები, მოღვაწეები, რომელთაც შექმნეს თანამედროვე საქართველოს სახელმწიფო. ანუ ქართულ ერს მისცეს ეკლესიის თავისუფლება და სახელმწიფოებრივი თავისუფლებაც. ახლა ზოგიერთმა შეიძლება არ დაიჯეროს სახელმწიფო, იმიტომ რომ ჩვენ ისტორიკოსები ამ თემებზე საერთოდ არ მუშაობდნენ საბჭოთა პერიოდში, რა თქმა უნდა, დაკრძალული იყო. მაგრამ როცა ისინი კარგად შეისწავლიან ჩვენს საეკლესიო კრებების მასალებს, კარგად მიხვდებიან, რომ თანამედროვე საქართველოს სახელმწიფო ჩამოაყალიბეს სწორედ საეკლესიო კრებებმა, სწორედ აი ამ მღვდელმთავრების მეთაურობით. 1911 წელს ორივე სასულიერო პირი გაამართლეს, მაგრამ სამშობლოში დაბრუნების ნება არ მისცეს. გადასახლებაში მყოფი კირიონი წერდა: ძალა ტანჯვაშიაო. სანაქსარის უდაბნოში კი საკმარისად იტანჯა. ლოგინი, რომელზეც ეპისკოპოსი ეძინა, ყინულით ყოფილა დაფარული. ასეთ პირობებში კი სამეცნიერო მუშაობას მაინც აგრძელებდა და სამშობლოში დაბრუნებაზე ოცნებობდა. მას დროებით ეპისკოპოსის ხარისხის ჩამოართვეს. კირიონმა ეს სამშობლოსთან განშორება გამოიყენა ისევ სამშობლოს მსახურებისათვის, რაც კი არქივებში ქართულ მასალას მიაგნო. ყველაფერი შემდგომი წითხვან დაწერა შესანიშნავი სწორედ გადასახლების პერიოდში. ანუ მან ეს დრო ისევ სამშობლოს მოახმარა. 1917 წელი. ქართული სამღვდელოება ნანატრი ავტოკეფალიის გამოცხადებისათვის ემზადება. ამ ყველაფერს ხელი მაშინდელმა პოლიტიკურმა ვითარებამაც შეუწყო. საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ რუსეთისაგან დამოუკიდებლობა გაცილებით ადრე მოიპოვა, ვიდრე ჟორდანიას სოციალ-დემოკრატიულმა მთავრობამ. სახელმწიფო ჯერ კიდევ რუსეთის რიგით გუბერნიად რჩებოდა. 1917 წლის თებერვალში, როდესაც რუსეთში თებერვლის რევოლუცია მოხდა და იმპერატორი ნიკოლოზ მეორე ტახტიდან გადადგა, ამ მომენტით ყველაზე კარგად ისარგებლა ქართველმა სამღვდელოებამ. ეს ის ტალღა იყო, ეს ის მუხტი იყო, რომელმაც სრულიად საქართველო მოიცვა და ამაში საქართველოს მართლმადიდებელმა სამოციქულო ეკლესიამ გადამწყვეტი როლი შეასრულა. 25 მარტს სვეტიცხოველში წირვის დროს ამბიონზე ეპისკოპოსი ლეონიდე გამოვიდა. არღარა ვართ მონა, არამედ აზნაურ. ამ სიტყვებით მან რევს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საუკუნოვანი ავტოკეფალიის აღდგენა მიულოცა. მაშინ თურმე
მცხეთის საკათედრო ტაძარში შეკრებილი საქართველო სიხარულისაგან ტიროდა. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის ადგენა 1917 წელს იმდენად მძიმედ გადასატანი და მოსათმენი იყო რუსული ეკლესიისთვის, რუსული მხარისთვის, რომ მათ 1953 წლამდე ეს არცნეს. და 1953 წელსაც ამაში იყო იმდროინდელი საერო ხელისუფლების, მოსკოვის ხელისუფლების ჩარევა. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ეს არცნობა გაგრძელებულიყო დაუსრულებლად. დამოუკიდებელი ეკლესიის დროებითი მართვა-გამგეობა ეპისკოპოს ლეონიდეს დაეკისრა. 1917 წლის ზაფხულში კი გადასახლებულ მღვდელმთავარ კირიონს სამშობლოში დაბრუნების ნება მისცეს. 120 ცხენოსანი დახვდა დარიალის ხეობაში და ასე მოაცილეს თბილისამდე. ამავე წლის 17 სექტემბერს კი პირველმა საეკლესიო კრებამ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად აირჩია. მისი სიცოცხლის საფრთხე კიდევ ერთხელ აღსაყდრების დღესვე დაემუქრა. იმ დღეს მასთან მივა ერთ-ერთი პირი, რომელიც საიდუმლოდ გადასცემს ანონიმურ წერილს და აფრთხილებს, რომ კირიონის სიცოცხლის საფრთხე ემუქრება და რაღაც გარკვეული დანაშაულებრივი ჯგუფი დაინტერესებულია მისი სიცოცხლის ხელყოფისაკენ. ფაქტობრივად, კირიონის ლიკვიდაცია იგეგმებოდა პირველივე დღეს. მაგრამ კირიონი აუღელებლად შეხვდება ამ ყველაფერს და მასთან მივა ცნობილი პატრიოტი კინკაველიძე ჩაჭიდებს ხელს და ეთქვას: "მომეცით ხელი თქვენი უწმინდესობავ, ვერავინ გაბედავს თქვენი სიცოცხლის ხელყოფასო" და 10-მდე შეიარაღებული პირი წმინდა კირიონს გამოაცილებს ტაძრიდან. დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს უწმინდესმა კირიონმა უნივერსიტეტის გახსნა იქ შეკრებილ ინტელიგენციასთან ერთად იზეიმა და პარაკლისი გადაიხადა. პატრიარქი ივანე ჯავახიშვილთან ერთად თავადაც ჩართული იყო უმაღლესი სასწავლებლის დაარსების საქმეში. კიდევ ბევრის გაკეთება სურდა, თუმცა არ დასწალდა. და 1918 წლის 26 ივნის დილის 5 საათზე პატრიარქი მღვდელ ტარასი კანდელაკთან და ვასილ კბილაშვილთან ერთად მარტყოფის მონასტერში გაემგზავრა. საბედისწერო დღეს ჯერ გათენებულიც არ იყო, როდესაც პატრიარქი მარტყოფის მონასტერში მივიდა. გზავრობისაგან დაღლილმა მცირე ლოცვა მაინც აღავლინა. ამის შემდეგ საკუთარ ოთახში განმარტოვდა და მუშაობას შეუდგა. უწმინდესი ყოველ დღე დილის 5 საათზე იღვიძებდა. მას შემდეგ კი რაც მასთან ყოფმა სასულიერო პირებმა ნახეს, რომ იგი დანიშნულ დროს ოთახიდან არ გამოვიდა, კარი თავად გააღეს. პატრიარქს რამდენიმე ტყუია ჰქონდა მოხვედრილი, თუმცა მისი მკვლელობა სამუდამოდ ბუნდოვანი დარჩა. მაშინ გამოძიებამ მხოლოდ ერთადერთი რამ დაადგინა, რომ გარდაცვლილი უწმინდესის სხეულიდან ამოღებული ტყუები სხვა იყო, ხოლო იქვე დაგდებული იარაღისა სხვა. ამასთან ერთად ბრაუნინგის ტიპის იარაღი, რომელიც მკვლელმა გზისარევის მიზნით პატრიარქის ოთახში დატოვა, ჩაკეტილი იყო. მაშინ ხმების კი გავრცელდა კირიონმა თავი მოიკლავა, მაგრამ ეს ვერსია მაშინ გამოძიებამ უარყო. ერთი რომ პატრიარქს მარჯვენა ხელზე დამბლა ჰქონდა. მეორე მას არ შეეძლო საკუთარი თავისთვის რამდენჯერმე ესროლა. ყველაზე სარწმუნო ვერსიით უწმინდესი რუსი ეგზარქოსების ყოფილ მდივანს დავით დავიდოვს იგივე დავითაშვილს უნდა მოეკლა. კირიონი თავისი პატრიარქობის პერიოდში ფაქტობრივად უარს ეტყვის დავით დავიდოვს საკათალიკოსოს საბჭოს მდივნის თანამდებობაზე, რამაც მისი უკმაყოფილება გამოიწვია. იგი უპირისპირდება და აი სწორედ ამ დღიდან იწყება დაგეგმილი დანაშაულებრივი მოქმედება წმინდა კირიონის პიროვნების ნეიტრალიზებისათვის, ესე იგი მკვლელობისათვის. დავით დავიდოვი რამდენჯერმე ცდის მისი სიცოცხლის ხელყოფას, იგი ორჯერ შეიარაღებული მის კელიაში შევარდება, თუმცა მორჩილი გერმოგენის თავდადება წმინდა კირიონს ორჯერვე იხსნის უეცარი სიკვდილისაგან. როგორც ჩანს, მომხდურს მესამე ჯერზე ფაქტობრივად გაუმართლა
რამდენიმე წლის შემდეგ ბოლშევიკურმა მთავრობამ დავიდოვი სულ სხვა მიზეზით გადაასახლა. თუმცა ციხეში ყოფნის დროს მას პატიმრებმა მარჯვენა მკლავი მოკვეთეს. კირიონ მეორის გარდაცვალების შემდეგ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის კრებამ ახალ პატრიარქად ეპისკოპოსი ლეონიდე გამოარჩია. თუმცა ხანში შესულ უწმინდეს დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობამ იმედები გაუცრუა. ეკლესია სახელმწიფოსაგან გამოიღო და სამღვდელოება შემოსავლის გარეშე დატოვეს. გელათიდან თბილისის ეროვნულ მუზეუმში განძიისე გადმოიტანეს პატრიარქისათვის არც უკითხავთ. ამ საკითხებით შეწუხებული მამამთავარი ნოე ჟორდანიასთან თავად მივიდა. თუმცა ერის სულიერმა მწყემსთავარმა სოციალ-დემოკრატებთან ვერაფერს მიაღწია. ნუ დაგვავიწყდება, რომ ეს იყო მარქსისტული მთავრობა. ეს იყო სოციალ-დემოკრატიული მთავრობა, სოციალისტური მთავრობა, ეს იყო ფაქტურად განაყოფი ბოლშევიკებისა, რომელთაც დამოკიდებულება რელიგიის მიმართ, ეკლესიის მიმართ ჰქონდათ უარყოფითი. ანუ ისინი იყვნენ ათეისტები. ათეისტები იყვნენ და ბუნებრივია მათთვის მნიშვნელობა არ ჰქონდა ეკლესიის სიძლიერეს, ეკლესიის გავლენას. და ძალიან კარგად გამოჩნდა ეს იმ შემთხვევაში, როდესაც ეპისკოპოსი ლეონიდე, როდესაც უკვე მას შემდეგაც კირიონია მოკლული, მიდის ნოე ჟორდანიასთან მთავრობაში და ეუბნება მათ, რომ ჩვენ გსურს, რომ თქვენთვის ვილოცოთ ამ საუბარში ამას ახსენებს და მას ეუბნებიან, რომ იცით რა, ჩვენთვის სულ ერთია თქვენ ილოცებთ თუ არ ილოცებთ. ანუ აი ეს საშინელი სიტყვები იყო ფაქტიურად განაჩენი დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობისათვის და ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, იმიტომ რომ ის რაც არ ემყალება უფლის წმენას, რაც არ ემყალება ღვთისადმი მედრებას და ღვთისადმი სასწრებას, ის საქმე ხდება ხოლმე. ჟორდანიას მთავრობამ პატრიარქ ლეონიდეს კუთვნილი მანქანას ჩამოართვა. სკოლებიდან ამოიღეს საღვთოს ჯულის სწავლება. განათლების სისტემაში მომუშავე სასულიერო პირები თანამდებობიდან გაათავისუფლეს. დაიწყეს საეკლესიო ქონების დატაცების პროცესი და ამის გამო კათოლიკოს პატრიარქმა საგანგებო წერილით მიმართა ნოე ჟორდანიას, სადაც აღნიშნა, რომ თქვენი მთავრობა სოციალისტურია, დიახაც, ნუ შევეგუებით ერთმანეთს, გაიყოს ეკლესია და სახელმწიფო ერთმანეთსაგან, მაგრამ ამ გაყოფაში უნდა იყოს, რა თქმა უნდა, კანონიერება დაცული, რომ ის რაც ჩვენია, ასე არ უნდა წაგვერთვას და ფაქტიურად სახსარი არ უნდა დაეკარგოს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას. თავისუფალი, მაგრამ უსახსრო დარჩენილი ეკლესია ურთულეს მდგომარეობაში აღმოჩნდა. 1921 წელს კი თბილისში წითელი არმია შემოვიდა. მესამე სისხლიანი ეპოქის დაწყებამ უხუს პატრიარქზე მძიმედი მოქმედა. თბილისში გაუსაძლესი ვითარება იყო, ისევ როგორც სრულიად საქართველოში და ამ დროს ეპიდემიაც მძვინვარებდა და უწმიდესთა და უნეტარეს მოახსენეს, რომ მტკვრის წყალს ნუ მიირთმევთ, თქვენთვის წყაროს წყალს მოვიტანთო, მაგრამ რასაც ჩემი თანამოძმენი სვამენ მეცის უნდა დავლიო და ამან მოწამლა იგი, შეხვდა ეპიდემია და 1921 წლის 11 ივლისს უწმიდესთა და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ლეონიდე გარდაიცვალა. 1921 წლის 17 ივლისიდან 5 სექტემბრამდე პატრიარქის ტახტი თავისუფალი იყო. თბილისში საეკლესიო კრების ჩატარება ვერ მოხერხდა. ქუთაისში გამართულმა სინოდის ხდომამ კი ახალ პატრიარქად ამბროსი ხელაია გამოარჩია. ლენინის მთავრობამ რელიგია მუშათა კლასის მჩაგვრელად გამოაცხადა. დაანგრიეს ათასობით ეკლესია მონასტერი. ზოგიერთი მათგანი აბანოებად, საწყობებად, თავლებად და კომუნისტური პარტიის კლუბებად აქციეს. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია კანონგარეშე იურიდიული სტატუსის არ მქონე ორგანიზაციად გამოცხადდა. ეს იყო მასიური ტერორი, ანუ ნებისმიერ ვიგინდა რა შეეძლო რომ დაეშინებინა არა მარტო სასულიერო პირი, არამედ აი მაღალი რანგის სასულიერო პირები და მისი ოჯახის წევრები. ყოველი სასულიერო პირის ახლობელი საფრთხის წინაშე დადგა.
გაიზარცვა ტაძრები და განძის უმეტესობა რუსეთში გაიგზავნა. სასულიერო პირებს სასტიკად აწამებდნენ. მთავრობის შექმნილმა ყაჩაღურმა დაჯგუფებებმა მონასტრების აწიოკება დაიწყეს. ამ ყველაფრის შემყურე პატრიარქმა გენუის კონფერენციას წერილი გაუგზავნა, სადაც საქართველოს საოკუპაციო ჯარებისაგან გათავისუფლებას ითხოვდა. წერილი უყურადღებოდ დატოვეს. ერის სულიერი წინამძღვარი და საკათოლიკოსო საბჭოს მთელი შემადგენლობა კი დაიჭირეს. სასამართლო პროცესი ნაწილადების რაიონში მაშინდელ მუშპაკ თეატრში 2 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. ერის მწყემსავარს ქართული ერის ღალატში ბრალს ორზუმელოვი, ოქოევი და ვარლამოვის დებდნენ. როდესაც საყრდელოება სასამართლო შენობას ტოვებდა, საგანგებოდ მოწვეული ახალგაზრდა კომკავშირელები მათ კვერცხებს ესროდნენ. ამბროს ხელაია შეიძლება ითქვას, რომ არის საოცარი სიამაყე ქართული ერისა. ამბროსიმ რაც გააკეთა, მან დადო ჭეშმარიტად სული და დადო ჭეშმარიტად თავი საქართველოსთვის. სასამართლო პროცესი დახურული იყო, მაგრამ მაშინ მთელმა ქვეყანამ გაიგო მამამთავრის ლეგენდად ქცეული სიტყვები. სული ჩემი ეკუთვნის ღმერთს, გული ჩემი საქართველოს. ზორი ჩემი კი ჯალათებო, თქვენ და რაც გინდათ ის უყავითო. დაჭერილი სამღვდელოება 3 წელიწადში გაათავისუფლეს. თუმცა ციხისაგან დაუძლურებული პატრიარქი მალევე გარდაიცვალა. სიკვდილის წინ დაუბარებია, ჩემი დასაფლავების დღეს სიტყვებით არ გამოხვიდეთო. გაუფრთხილდა თავის თანამემამულეებს. კარგს იტყოდნენ, დასჯიდნენ. ცუდს იტყოდნენ, ესეც მათი სახელისათვის ცუდი იქნებოდა. შვება არ ქონიათ, ასე ვთქვათ, ჩვენ პატრიარქებს. ცხოვრების მანძილზე მათ აი პერიოდი, რომ სანატრელად და ტკბილად მოიგონებს კაცი, ესე არ ყოფილა. ბრძოლას მათთვის ყოველთვის ჰქონდა აზრი. ამ ბრძოლამ კი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას თავისუფლება მოუტანა.